خیلی شکله و سمت خالق خیلی هم خیلی رو هم مثل خیلی هم خیلی رکومنداتی هستم از امنال ایس ارگانیزاتی هستم کوالیتی هستم سالپی اولی اکسپکترش فیلم خیلی هم خیلی هم سایم نورفز آریست اکتی اولی کوالدو کوالیستی پوزیتی هستم ات قاتل بکوکتی دیتی هستم ایستات آریست Κασάκη Τεμπελή, τα καλεξίξε μου χρεωσί σωρέτε εσέ αριτσαντούλησε μου σε μεθάντα μία μη τα πίκτα τα ξέτω πια είμαι ζελά εγώ πετσέλα κόμμαρ μισή αν χέλστε εσέ μη είχα όλοι χώρα για να σε πω τα αμπιζγάρτα αρίς ασέτη ουαμραβή σεν χρεωάντα ουαμραβή μαγαλίτη τότε σαν ξέιζε παράγατσα καμίς μου βατα τσάριχος τουμψα άρα επικούρη მოქმედებით იგივე თავიან პირას. აქ მომდის არაცებობით, რომლებიც ნუ არსებულია ახლა, თუმცა მათი მუშაობის შეფასება შედგა სხვადასხვა ცხებაში და ძალიან ხშირად საკმაოდ დაბალი იყო ეს ყველაფერი, ძალიან არაეფექტური იყო მათი მუშაობა. სანახმად, აი ამის არაცებობის, ასევე სხვადასხვა ისეთი საკომუნიკაციო არხების ასე ვთქვათ, მოშლის ამო ადამიანებს უჩნდებათ აი ეს შეხედულება და ასეთი განწყობები. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ბატონი ირია, ხო, პირიქით რა უნდა ზონდეს საუბრაციო ხასთან, სადაც როგორც თვითონ არმისთა თავის და მეზობლების ადგილები აყვავებულია და იქეთ გადახრიებული, რა უნდა ზონდეს ვიღაც ხელშლის მას. ძალაუფლების მქონე და მანდატის მქონე ადამიანი ან ორგანიზაცია. არამედ პირიქით, რომ მაქსიმალურად ეხმარება და მაქსიმალურად უმარტივებს აი ამ ყველაფერს, ძალიან ბარიერებს მაქსიმალურად უმარტივებს. ამ გამარტივების ალბათ ათობით და ასობით საშუალება არსებობს, თუმცა ჩვენ ვხედავთ და ვაწყდებით ხელმოწოდებში ტენდენციას, რომ პირიქით ეს ყველაფერი უფრო და უფრო რთულდება. საქართველოში ჩვენი ორგანიზაცია მაგალითად არის ერთ-ერთი წამყვანი, ვინც მოიპოვებს საჯარო ინფორმაციებს ამა თუ იმ უწყებებიდან და სულ მალე გამოქმედება სხვა შორის ვორკშოპებს ყოლება, სადაც ნახავთ ღია და დახურული უწყებების შესახებ ინფორმაციას და ზოგად ინფორმაციას, თუ როგორ გაუმჯობრდა, როგორ შეიცვალა ძეგლთან შედარებით, არ მინდა წინასაფრთხო არ გაუმჯობესეს თუ გაუარეს და მოსოფშები ციფრულად, როგორ შეიქმნა წინა წელთან შედარებით მაგალითად საჯარო ინფორმაციაზე ხელმისაწვდომობა. იმ ინფორმაციაზე, რომელიც ჩვენ უნდა იცოდეთ, ანუ ჩვენი უფლებაა, რომ ეს ინფორმაცია ვიცოდეთ. თუმცა აგერ ნახავთ იგივე ძალიან საკვანძო უცხოების შესახებ ცნობებს, რომლებიც არათუ რაღაც ძალიან ისეთ უწინარ ინფორმაციებს გვაგებით სართულიან ხავს, რომ ვთქვათ საზოგადოებას ამცნობ. და ეს ყველაფერი პირიქით პროაქტიულად უნდა ქვეყნდებოდეს, პროაქტიულად უნდა მიაწოდებოდეს მოსახლეობას, რაც რომ მაქსიმალურად უნდა ღია იყოს საჯარო ინფორმაციები და პირიქით უნდა გადიოდნენ ეს ხალხი, ეუბნებოდნენ, უყვებოდნენ და აცნობდნენ აი სიკეთეებს, რაც შეიძლება ადამიანმა მიიღოს სახელმწიფოსგან და აქ რა ხდებით, ხო, ადამიანი ეხა ფიზებოდა და წავიდეთ ნახოთ და რა ხო თქვა, რა ორი საათი უნდა დაეხარჯა ვიღაც ბიუროკრატს დეპარტამენტის სპეციალისტს, უნდაც უფროს, უნდაც მინისტრის მარკეტს, უნდა ორი საათი მისულიყო ადამიანთან და ვარ განაცხადო, ხო? ეს არის მიუღებელი, ანუ ეს არის კატეგორიულად მიუღებელი, როცა აი ესე საოკუპაციო ხასთან ცხოვრები ადამიანი მუშაობს აი ყოველდღე რაღაცას ელოდება და მეორე ადამიანი უბრალოდ ქვარითა ნახოს რა ხდება და თვითონ შეაფასოს ადგილზე მდგომარეობა, არ მიდის და ეყრდნობა გუდუნებს და ინტერნეტში მოძებულ მონაცემებს. ეს არის ხატასმოყვარული.